მოგესალმებით. Მე ვარ კეთინო მერებაშვილი, გეოგრაფი და დღეს განკუთვნილ ჩავატარებ საქართველოს გეოგრაფიაში მეცხრე კლასელებისათვის. Მეგობრებო, როგორც გახსოვთ, წინა განკუთვნილზე ჩვენ ვისაუბრეთ სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის შესახებ. Და იმედია თქვენ დავალება შეასრულეთ, რაც თქვენი მასწავლებლებისათვის უნდა გადაგეგზავნათ და შეგეფასებინათ რეგიონის პრობლემები და სამომავლო განვითარების პერსპექტივების თქვენეული ხედვა. Როგორც წესი და გახსოვთ, ყოველი სამი რეგიონის შესწავლის შემდეგ მე გახვედრებთ კითხვებს რეგიონების მიხედვით, ხუთ-ხუთ კითხვა თითოეული რეგიონიდან და 15 კითხვა გამოჩნდება ახლა ეკრანზე. Ეცადეთ ეს ფაქტობრივი ცოდნა, რაც დაგროვებული გაქვთ, აი ამ კითხვებით თქვენ შეაფასოთ თქვენი ცოდნა და უპასუხოთ ამ კითხვებს. ცოტა ხანში კითხვების პასუხებიც როგორც წესი გამოჩნდება ეკრანზე. Ეს როგორც შევთანხმდით აფხაზეთის რეგიონზე ვისაუბრებთ. აფხაზეთი რომელიც მდებარეობს საქართველოს ჩრდილო დასავლეთ ნაწილში. აფხაზეთის საზღვარის დიდი მონაკვეთი, საზღვრის დიდი მონაკვეთი საქართველოს სახელმწიფო საზღვარს ემთხვევა და ასე გამოიყურება. უკიდურესი დასავლეთი წერტილი საქართველოს მდებარეობს დაბალესელიძესთან. Შემდეგ საზღვარი მიუყვება მდინარე ფსოუს, რომელიც სათავეს იღებს მთა აღებსთასთან. Ამ მონაკვეთზე ესაზღვრება რუსეთის ფედერაციის მხარე, კრასნოდარის მხარე. Რაც შეეხება საზღვრის მონაკვეთი, ჩრდილოეთის საზღვარი აღებსთანიწყება და მოუყვება ცენტრალურ წყალგამყოფ ქედს. Ამ მონაკვეთზე
ესაზღვრება აფხაზეთს და საქართველოს ყარაჩაი-ჩერქეზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, რომელიც რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი ავტონომიური რესპუბლიკა გახლავთ. შესაბამისად, მწვერვალებიდან აღებსთა აჟარაბ შიში და მაღალი მწვერვალი აფხაზეთის გახლავთ დომბაი უნგენი. ამ მონაკვეთზე საქართველოს ორი მნიშვნელოვანი უღელტეხილი აქვს, იმ უღელტეხილებიდან, რაც მდებარეობენ მარუხისა და ქლუხორის უღელტეხილები. აღმოსავლეთიდან რეგიონს ესაზღვრება სამეგრელო ზემო სვანეთი. საზღვარი მიუყვება კოდორის ქედს და საზღვარი მიუყვება დინარე ენგურს. ხოლო დანარჩენ მონაკვეთზე, როგორც ხედავთ, აფხაზეთს ესაზღვრება შავი ზღვა. აფხაზეთს რუკიდანაც ჩანს, თქვენც როგორც შევთანხმდით ყოველი გაკვეთილი სახსნისას, მაგიდასთან გილაგიათ საქართველოს ატლასი და სამუშაო რბეულები და მოინიშნავთ იმ ძირითად საკითხებს, რაზეც საუბრობთ ხოლმე. დააკვირდით თქვენს ატლასებს და ნახავთ, რომ უმეტესი ნაწილი აფხაზეთისა არის წარმოდგენილი ქედებით, მაღალი მწვერვალებით და მხოლოდ სანაპირო ზოლია კოლხეთის დაბლობის მონაკვეთი, რომელიც შავი ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. ქედებიდან მნიშვნელოვანია გაგრის ქედი, ბზიფის ქედი, ჩხალთისა და კოდორის ქედები, რომელნიც შესაბამისად მდინარეთა ხეობებით არის დაქსელილი. ცნობილი მდინარეებიდან, როგორც გითხარით, მდინარე ფსოუ სასაზღვრო მდინარეა, ხოლო დანარჩენი მდინარეებიდან ცნობილია მდინარე ბზიფი, მდინარე კოდორი, თავისი შენაკადით, ჩხალთით და საკენით, გუმისთა, ოქუმი, ღალიძგა და ასე შემდეგ. რაც შეეხება ტბებს, გახსოვთ ალბათ, რომ საქართველოში ყველაზე ღრმა ტბა არის ტბა რიწა, რომელიც წარმშობის ისტორიაც ასეთია. რიწის ტბა კლდეზვაური წარმშობისაა და მდინარე ლაშიფსე კლდეზვალმა თეფშე გიშხის მთით ჩაკეტა. დღეს გამოედინება იქიდან მდინარე უფშარა, რომელიც შესაბამისად უერთდება მდინარე გეგას, გეგა კი ბზიფს უერთდება. ბზიფი შავი ზღვის აუზის მდინარეა და ძალიან მარტივად შეგიძლიათ თქვათ, რომ რიწის ტბას რაღაც გარკვეულ წილად კავშირი აქვს შავ ზღვასთან. მინდა გაგახსენოთ, რომ ეს რეგიონი და განსაკუთრებით ქედების, გაგრის და ბზიფის ქედის მონაკვეთი კირქვებით არის აგებული. ამიტომ რეგიონი კარსტული რელიეფის ფორმებით არის ცნობილი. და ზუსტად იუბშარას, როდესაც მე საუბრობდი რიწიდან გამოსასვლელად, იუბშარა არ ჩანს მისი გამოსავალი, რაღაც 2 კილომეტრი მიწისქვეშა სიცარიელებში, სიღრუეებში, აი ამ კარსტულ ფორმებში მოედინება და შემდეგ ხდება მისი ამოსვლა ზედაპირზე. ტბებიდან ცნობილი რიწის ტბის გარდა გვაქვს კელასურის ტბა, ამტყელის ტბა, რომელიც ზუსტად ასევე კლდეზვაური წარმშობისანი არიან. როგორც თქვით, კოლხეთის დაბლობის მონაკვეთი, რომელიც აფხაზეთში მდებარეობს, საინტერესოა თავისი კიდევ რაღაც გარკვეული ერთეულებით. ამ სანახავად, როგორც ასეთი, და მოსანახულებლად ბიჭვინთის კონცხია ყველაზე საინტერესო თავისი რელიქტური ფიჭვნარებით წარმოდგენილი, რომელიც საქართველოს ენდემს წარმოადგენენ. აქვე არის კოვალევკის მაღლობი, იგივე ბიჭვინთა მიუსერას მაღლობი. დანარჩენი მონაკვეთი უფრო მეტად განიერდება ოჩამჩირისა და გალის მონაკვეთზე. აფხაზეთის ტერიტორიაზე რამდენიმე მუნიციპალიტეტია და ისინი ეკრანზე გამოჩნდებიან. ეს არის გაგრის, გუდაუთის, სოხუმის, გულრიფშის, ოჩამჩირისა და გალის მუნიციპალიტეტები. აფხაზეთის ტერიტორიაზე გარკვეული რაოდენობის სასარგებლო წიაღისეული მოიპოვება. აქედან მნიშვნელობალია ტყვარჩელის ქვანახშირი და დანარჩენ ტერიტორიაზე არის კირქვები, მარმარილო, რომელიც ამ რეგიონისათვის მნიშვნელოვან რესურსს წარმოადგენს. დღეისათვის აფხაზეთში იცით თქვენ გარკვეული პრობლემებია და ცოტა ხანი ამ პრობლემებზე გავჩერდეთ. ეს არის ოკუპირებული ტერიტორია სამწუხაროდ და ქართველები მხოლოდ დღეს გალის რაიონში არიან შემორჩენილი. დევნილი მოსახლეობა, რომელიც საქართველოს დანარჩენ რეგიონებშია გადმოსახლებული. ალბათ 27 სექტემბერი საქართველოსათვის და ყველა ქართველისათვის არის შავი სექტემბერი, ასე დავარქვათ, როდესაც სოხუმის დაცემით დამთავრდა აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართველთა ყოფნა, თუმცა ძალიან მალე იმედია, დავიტოვოთ ეს იმედი, რომ აღდგება ქართული ერთიანობა და მთლიანობა საქართველოს ტერიტორიის და მათ შორის აფხაზეთის დაუბრუნდება დედა სამშობლოს. აფხაზეთის კლიმატზე, როდესაც საუბრობთ, მე თქვენ აჭარაში ასეთი წინადადება გითხარით აჭარის ახსნისას, რომ აჭარაში ძალიან ბევრი ნალექი მოდის და ეს იყო მთა-მტირალაზე და მიზეზი იყო ქედების
meridianuli განლაგება და შევადარე იქ აფხაზეთის კლიმატს და აფხაზეთის კლიმატს შევადარე და ვთქვი რომ ნაკლებად ნალექიანია მისი სანაპირო ზოლი. იმიტომ რომ ქედების განლაგება იძლევა სწორედ იმის საშუალებას რომ ამ ქედებმა ხელი არ შეუშალოს ტენიანი ჰაერის მასების გადაადგილებას. კლიმატი შედარებით რბილი და თბილია აფხაზეთის, იმიტომ რომ მას იცავს დიდი წყალგამყოფი ქედი კავკასიონი არქტიკული ცივი ჰაერის მასების შემოჭრისაგან. Რა საქმიანობას ეწევიან აფხაზეთში? აფხაზეთის სანაპირო ზოლი საკურორტოდ ყველაზე კომფორტული ზოლია, როგორც მიხვდით, ნალექების სიმცირით გამოირჩევა, უფრო მზიანია და ცნობილი კურორტები, როგორც არის გაგრა, ბიჭვინთა, სოხუმი, გუდაუთა, გულრიფში, დღესაც ნახველს აოცებს, თუმცა ვიცით, რომ დღეს გარკვეული პრობლემებია აფხაზეთში და ინფრასტრუქტურა მოუწესრიგებელია. Და ძალიან ბევრი რამეა კიდე გასაკეთებელი აფხაზეთის სანაპირო ზოლში. აფხაზეთის სანაპირო ზოლი ყოველად არ მიხსენებია, მე თქვენ აჭარის მონაკვეთზე შეგახსენეთ, რომ ჭოროხის მდინარეს ნაშალი მასალა ჩამოქონდა ძალიან დიდი რაოდენობით და ზღვა ახდენდა ნაპირების ფორმირებას. Და ისაც აღნიშნეთ, რომ აი ამ მონაკვეთზე 30 წლის განმავლობაში სანაპირო ზოლი დაინგრევა, თუ ნაპირს ამაგრი სამუშაოები არ ჩატარდა. Რაც შეეხება აფხაზეთს, მინდა გავიხსენო ერთი ძალიან დიდი პრობლემა. Სანაპირო ზოლიდან ინერტული მასალის ამოღება დაიწყეს რუსეთის ფედერაციის მესვეურთ, როდესაც სოჩაში დაიწყეს სოჭის, უფრო სწორად, სოჭის ოლიმპიადის მშენებლობა ოლიმპიური სოფლისათვის. სანაპირო ზოლიდან დიდი რაოდენობით ინერტული მასალა ამოიღეს, რამაც სანაპიროს ნგრევის პროცესი გააქტიურა მსგავსად აჭარის მონაკვეთისა. Დიახ, ძალიან ბევრი პრობლემებია აფხაზეთში და ყველაზე მთავარი, როგორც გითხარით, არის ოკუპირებული ტერიტორია და ეს ოკუპირებული ტერიტორიები სამწუხაროდ სამეჩაბლოსთან, შიდა ქართლის მონაკვეთთან ერთად დღეს საქართველოს 20% შეადგენს. სოხუმზე უნდა ვისაუბროთ. სოხუმიც არის ნავსადგური, საერთაშორისო მნიშვნელობის ნავსადგური, ისევ როგორც ფოთი და ბათუმი, თუმცა დღეს ჩვენს იურისდიქციაში გამოყენებული ისე არ არის ეფექტურად, როგორც არის ფოთი და ბათუმი. სოხუმი ნავსადგურია, სოხუმი არის საკურორტო ქალაქი და ქალაქი, რომელსაც ყველა ქართველი და საქართველოს ყველა მცხოვრები კარგად იცნობს და იქ დაბრუნების იმედით არიან ქართველებიც და ის ადამიანებიც, ვინც სხვადასხვა ეროვნების ხალხი ცხოვრობდა აფხაზეთის ტერიტორიაზე. შევეჯამოთ აფხაზეთის რეგიონი. Თქვენით რომ 15 წუთი ძალიან ცოტა იმისათვის, რომ რეგიონი ნებისმიერი სრულყოფილად ამოვწუროთ, მე შევეცადე რომ მნიშვნელოვანზე გამემახვილებინა ყურადღება, თუმცა ძალიან ბევრი დარჩა კიდევ სათქმელი. თქვენ საკუთარ სახელმძღვანელოში ნახეთ ეს მასალა და კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გადაუგზავნოთ თქვენს მასწავლებლებს პრობლემები და რეგიონის განვითარების პერსპექტივები ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი. Მე ამით დაგემშვიდობებით. Ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ გავკვეთილზე ჩვენ გურიას და დედაქალაქ თბილისს შევისწავლით. ნახვამდის.